საქართველოს მთავრობა უნგრეთთან თანამშრომლობის მომავალ გეგმებს აწყობს. მინისტრთა კაბინეტის სრული შემადგენლობით პრემიერის ხელმძღვანელობით ბუდაპეშტში იმყოფება. ირაკლი კობახიძისა და ვიქტორ ორბანის შეხვედრის შემდეგ მთავრობათა შორისი კომისიის სამიტი დაიწყო. უპირობო მხარდაჭერა უნგრეთის მთავრობის მეთაურისგან ევროინტეგრაციის გზაზე და სავაჭრო ეკონომიკური პოტენციალის მაქსიმალურად ათვისების გეგმა. ასეთია ძირითადი გზავნილები. გაფორმდა რამდენიმე მემორანდუმი, დაიგეგმა რამდენიმე ერთობლივი პროექტის განსაკუთრებული აქცენტი ენერგეტიკის სფეროზე გაკეთდა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გამოსვლის დროს არაერთხელ გაუსვა ხაზი ორი ქვეყნის ხელისუფლებებს შორის ღირებულებებით თანხვედრას. ამ კონტექსტში ორივე მხრიდან პოლიტიკური თანამშრომლობის კიდევ უფრო გაძლიერება დაანოსდა. სწორედ საქართველოზე საუბრის დროს ვიქტორ ორბანმა დღეს ბრიუსელის მისამართით მორიგი კრიტიკული გზავნილებიც გააჟღერა. რა განცხადებებით დასრულდა მთავრობათშორისი სამიტი, სალომე ქოქიაშვილი აშუქებს ბუდაპეშტში მიმდინარე შეხვედრებს და იმ სამიტს, რომელიც ცოტა ხნის წინ კონკრეტული განცხადებებით დასრულდა. სალომე, ეთერში ხარ. დიახ, უნდა ვთქვათ, რომ პრემიერ-მინისტრების პრესკონფერენციაზე ჩვენ არაერთი მნიშვნელოვანი და საკმაოდ საინტერესო გზავნილი მოვისმინეთ. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავენ ისინი საქართველოსა და უნგრეთის სტრატეგიულ პარტნიორობას, მეგობრობას, რომელიც ახლა ძალიან მჭიდრო არის და რა სამომავლო განვითარება კიდევ შეიძლება ჰქონდეს ამ ახლო ურთიერთობებს. უნდა ვთქვათ ის, რომ დღეს ვიდრე პრესკონფერენცია დაიწყებოდა, თავად სამინისტროებმა და 4 სამინისტროს შორის, სხვადასხვა სამინისტროს პროფილურ სამინისტროებს შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმები. სწორედ ეს მემორანდუმები უკვე ამის შემდეგ კი თავად პრემიერ-მინისტრებმა ირაკლი კობახიძემ და ვიქტორ ორბანმა ხელი მოაწერეს უკვე რიგით მეორე საქართველოს-უნგრეთის მთავრობათშორისი სამიტის დეკლარაციას, რომელშიც ასახულია ყველა ის ძირითადი მიმართულება, რომელზეც ამ შეხვედრის ფორმატში იყო საუბარი. საკითხთა ჩამონათვალი კი, რა თქმა უნდა, არის საკმაოდ ფართო, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს საქართველოს და უნგრეთის სტრატეგიული პარტნიორები ერთნაირად და ერთობლივად პოზიციონირებენ საერთაშორისო ველზე, თუმცა ურთიერთობები გვაქვს არა მხოლოდ პოლიტიკური მიმართულებით, არამედ საკმაოდ აქტიური და მჭიდრო ურთიერთობები არის ეკონომიკური მიმართულებითაც, ენერგეტიკული მიმართულებითაც და ამ შემთხვევაში უნდა ვთქვათ ისიც, რომ თავად უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ხაზი გაუსვა მაგალითად იმ ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულ პროექტს, რომელიც არის შუადერეფანი, რომლის ნაწილიც არიან საქართველო და უნგრეთი და რომელიც საშუალებას მისცემს ევროპის კონტინენტს, რომ სწორედ უნგრეთის გავლით მიიღოს კავკასიის რეგიონში გამომუშავებული მწვანე ენერგია. უნდა ითქვას, რომ ძალიან ბევრი მიმართულება იყო ხაზგასმული და რაც მთავარია საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანს მადლობა გადაუხადა იმ ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერისთვის, რომელსაც უნგრეთის პირველი პირი უწევს ჩვენს ქვეყანას განსაკუთრებით ევროპული მისწრაფების გზაზე. ყველა შურს მათი ჩვენს გშურს საქართველოსი 7%-იანი ეკონომიკური ზრდა ღმერთო ჩემო, ეს ხომ დიდი მიღწევა. კლებადი სახელმწიფო ბიუჯეტის დეფიციტი, კლებადი სახელმწიფო ვალი. ამ წლების განმავლობაში ასეთი შედეგების მქონე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა ჩვენთვის დიდი პატივია. ასეთი შედეგების გაზიარება ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთი შედეგების მიღწევა არის ძალიან დიდი ნახტომი წინ. არ იყო ესიოლი ალბათ, მაგრამ ჩვენს უნგრელებს გვექნებოდა დიდი პატივი ასეთი შედეგი გქონოდა. 2022 წელს როდესაც გლობალური მეინსტრიმ ლიბერალები ცდილობდნენ, რომ ჩვენთვის და თქვენთვის შეეშალათ ხელი და ჩვენს ქვეყნებში არ ყოფილიყო ისეთი მთავრობები, როგორიც ახლა ვართ. დღესაც გვიწევს მათთან ბრძოლა უბრალოდ იმიტომ, რომ საქართველოს მთავრობა მათთვის არის ის მხეცი, რომელთანაც ეშინია ევროკავშირს, ბრიუსელს ბრძოლა, იმიტომ რომ საქართველო არის პირველი, რომელმაც გაუწია წინააღმდეგობა. ქალბატონებო და ბატონებო, უნგრეთი იცავს მტკიცედ საქართველოს სუვერენიტეტს. არა მარტო ორმხრივი ურთიერთობების ფარგლებში, არამედ ევროკავშირის ტერიტორიაზეც. ჩვენ ყოველთვის გვგრძნობთ საქართველოს მოკავშირედ და ევროკავშირის წინაშე წარმოვადგენთ საქართველოს ყველა იმ ბრძოლაში, რომელშიც საქართველო იბრძვის სუვერენიტეტის დასაცავად და მოუკიდებლობის დასაცავად. მიუხედავად იმისა, თუ რას ფიქრობს ბრიუსელი, ჩვენ ვთანხმდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებთ საქართველოს დასახმარებლად, რათა ევროკავშირისკენ გზაზე იაროს მტკიცედ. დღეს ჩვენ საუბარი გვქონდა ეკონომიკურ მიმართულებაზე, მიღწევებზე, თანამშრომლობაზე და მადლობას ვუხდი ქართველ მეგობრებს. უნგრული ავიაკომპანია ვიზიარი არის საქართველოში საავიაციო ბაზრის ლიდერი. ასევე ჩვენ გავზარდეთ ტვირთბრუნვა და ვაჭრობა საქართველოსთან. ფარმაცევტული პროდუქცია საქართველოში ჩვენგან გადის ექსპორტით. ჩვენ თანამშრომლობას ვავითარებთ ენერგეტიკის სფეროშიც. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ნებართვით მინდა გაგაცნოთ ფაქტი, რომ გუშინ უნგრეთს ღიად და უხეშად დაემუქრა უკრაინა. ეს იყო შანტაჟი და ცხადად ითქვა, რომ მათთვის მიუღებელია, რომ უნგრელმა ხალხმა მიიღოს გადაწყვეტილება უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ. ამიტომ დაგვემუქრნენ
გვაშანტაჟეს და ამას ვუპასუხებთ, რომ უკრაინა მადლობელი უნდა იყოს უნგრეთის მიმართ. არასოდეს არ გვითქვამს ცუდი უკრაინაზე. უკრაინის პრეზიდენტს ვურჩევთ, რომ მადლობა თქვას უნგრეთის მიმართ და არ დააშანტაჟოს და არ დაემუქროს. უნგრეთი რჩება საქართველოს ევროპული ინტეგრაციის ყველაზე ძლიერ ხარდამჭერად იმ პირობებში, როდესაც საქართველოს ექნებოდა ხელოვნური დაბრკოლებები ევროინტეგრაციის გზაზე, უნგრეთი იყო სწორედ ის ქვეყანა, რომელიც მაქსიმუმს აკეთებდა საქართველოს ევროინტეგრაციისთვის ამ პროცესის ხარდასაჭერად. ამისათვის კიდევ ერთხელ თქვენ, ბატონო პრემიერ-მინისტრო და თქვენ მთავრობას მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ. ჩვენ განვიხილეთ სხვადასხვა საკითხი, რაც უკავშირდება ჩვენს ქვეყნებს შორის ორმხრივი ურთიერთობების განვითარებას. ეს ეხებოდა სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, ენერგეტიკის საკითხებს, დაკავშირებადობის საკითხებს, გარემოს დაცვა, სოფლის მეურნეობა, თავდაცვა, იუსტიცია, განათლება, კულტურა, ყველა სფეროს შევეხეთ ამ ფორმატის ფარგლებში და კიდევ ერთხელ შეიძლება თავამადი თქვას, რომ ყველა მიმართულებით ჩვენ გვაქვს ურთიერთობების შემდგომი გაღრმავების ძალიან დიდი პოტენციალი და ჩვენი მხრივ გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ეს პოტენციალი მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ჩვენ გვაქვს ძალიან მსგავსი გამოწვევები და ამ გამოწვევებთან გამკლავებისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ჩვენი ერთად დგომა. კიდევ ერთხელ მხარდაჭერისთვის ძალიან დიდი მადლობა და რა თქმა უნდა, საქართველოს ყოველთვის იდგება იქ, სადაც არის უნგრელი ხალხის ინტერესები, რა თქმა უნდა, ჩვენ ვგრძნობთ ვალდებულებას იმისა, რომ დაგიბრუნოთ სათანადო პასუხი იმ მხარდაჭერაზე, რომელსაც ვგრძნობთ და ვიღებთ თქვენი მხრიდან. ჩვენ დღეს პრესკონფერენციაზე კიდევ ერთხელ გქონდა შესაძლებლობა მოგვესმინა უნგრეთის პირველი პირის ძალიან მტკიცე მხარდაჭერის გზავნილები. მაგალითად, მაშინ, როდესაც დაისვა შეკითხვა ბრიუსელიდან მომავალ კრიტიკულ განცხადებებს, რომელიც არც თუ ისე იშვიათად ისმის ხოლმე ჩვენს ქვეყანაში ევროპის პოლიტიკური ცენტრიდან, ამ ნაწილშიც ვიქტორ ორბანის ხოთაშორის უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ოპტიმისტურად გამოიყურება. იგი მიიჩნევს, რომ როგორც თავად ამბობს გლობალისტური ძალები ევროპის ქვეყნებში ძალიან მალე დამარცხდებიან და შესაბამისად ვიქტორ ორბანის პროგნოზით ის ასე ფიქრობს, რომ 2 წელიწადში საქართველოსთვის გაიხსნება ყველა კარი, მათ შორის ევროკავშირის კარიც, რაც შეეხება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ამბობს, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული ამოცანა არის. ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი და მთავარი მიზანი არის სწორედ ევროკავშირში გაწევრიანება, რომლისთვისაც ქვეყანა 2030 წლისთვის აბსოლუტურად მზად იქნება, ვინაიდან 2028 წლისთვის, როგორც პრემიერ-მინისტრი კიდევ ერთხელ ამბობს, საქართველოს სრულად ექნება შესრულებული ასოცირების დღის დასრიგით გათვალისწინებული უკლებლიო ყველა პუნქტი. მანამდე კი როგორც უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა განმარტა, 2 წელიწადში საკმაოდ ოპტიმისტური პროგნოზებით არის განწყობილი. არის უნგრეთში ასეთი გამოთქმა, მხდალერს არ აქვს ფასი და ახლა საქართველოს ამის ფონზე არის დიდი პატივისცემის მქონე ქვეყანა ჩვენი მხრიდან. მე საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რამდენიმე დღეში ჩამოვედი საქართველოში. უნგრეთი იყო ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყანა და წარმოიდგინეთ, რამხელა ენერგია შემოვიტანეს საქართველოში. მე გამიკვირდა, როგორი განწყობა ვნახე იქ. უნგრეთში სასწაული ხდება წნეხის და ძალების გადანაწილების კუთხით. სოროსის ფონდი რასაც აკეთებს და მინდა ვთქვა, რომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ საქართველოს ხელისუფლება გადაეგდო. არადა საქართველოს ხელისუფლება ქართველი ხალხის მიერ არის არჩეული. იგივე ხდება უნგრეთში, წოღოდ სხვა მასშტაბით. მიმაჩნია, რომ მორალური ვალდებულება გააჩნია ქვეყანას, რომელსაც უპირისპირდება გლობალისტები. ჩვენ იგივე რეჟიმში ვართ. ჩვენ უნდა დავდგეთ მტკიცედ ამ გლობალისტების წინააღმდეგ. ჩემი მოსაზრება ასეთია, რომ გლობალისტები კარგავენ ბრძოლას, მარცხდებიან და მომდევნო პერიოდში კიდევ უფრო დამარცხდებიან ყველა კონკრეტულ ქვეყანაში. 2 წელიწადში ჩვენ ვიქნებით უმრავლესობაში და საქართველოს მომავალიც ძალიან ნათელი იქნება და ყველა კარი გაიხსნება, მათ შორის ევროკავშირის კარი. მე ასე ვხედავ. ჩვენთვის ძალიან დასანანია ეს უსამართლო შეფასებები, განცხადებები, რაც ხშირად ისმის ხოლმე საქართველოს მიმართ ევროპული ბიუროკრატიის მხრიდან. გარდა უსამართლო განცხადებებისა, ჩვენ ხედავთ ხშირად, რომ არის არასწორი პრაქტიკა, მათ შორის დაფინანსების. ჩვენ არაერთხელ ვიხილეთ ექსტრემიზმის დაფინანსების პრაქტიკაც, ისეთი ინსტიტუციების მხრიდან, რომლებიც არიან პირდაპირ დაკავშირებული ევროპულ ბიუროკრატიასთან. ჩვენ ვიხილეთ საპარლამენტო არჩევნების წინ საარჩევნო პროცესებში ჩარევის პირდაპირი პრეცედენტები და ზოგადად ხედავთ, რომ სათანადოდ არ სცემენ ხოლმე პატივს საქართველოს სახელმწიფოებრივი სუვერენიტეტს, რაც ჩვენთვის არის ძალიან
დასანანი. ჩვენთვის ევროკავშირი წლების განმავლობაში იყო სამართლიანობის სიმბოლო და გვინდა რომ დარჩეს მომავალში სამართლიანობის სიმბოლო, თუმცა ევროპული ბიუროკრატია სამწუხაროდ აკეთებს ხოლმე ყველაფერს იმისათვის, რომ ეს ჩვენი დამოკიდებულება და განწყობა შეიცვალოს. ჩვენ ჯიუდად განვაგრძობთ, რა თქმა უნდა, ევროკავშირისკენ სვლას და ამასთან ერთად გამოთქვამთ იმედს, რომ იმ დროისთვის, როდესაც საქართველო იქნება მზად ევროკავშირში გასაწევრიანებლად, ეს დამოკიდებულება შეიცვლება. სტრატეგიული პარტნიორობა ამ სიტყვის სრული გაგებით. ასე შეგვიძლია ჩვენ შევაფასოთ საქართველოს-უნგრეთის მთავრობებს შორის რიგით მეორე სამიტის დასრულებისას ურთიერთობები, რომლებიც ქვეყნებს შორის არსებობს, ვინაიდან იგი მოიცავს არა მხოლოდ თქვათ პოლიტიკურ პარტნიორობას, პოლიტიკური პოზიციების თანხმდას და საერთო პოზიციონირებას საერთაშორისო პოლიტიკურ ველზე, არამედ ძალიან ბევრ მიმართულებას. ფაქტობრივად ყველა მიმართულებით არსებობს ურთიერთთანამშრომლობის თუ ურთიერთგაგების მემორანდუმი, შეეხება ეს სპორტს, კულტურას, განათლებას, ჯანდაცვას თუ ნებისმიერ სხვა სფეროს. ძალიან აქტიურად მიმდინარეობდა ამ თვალსაზრისით სამიტის ფორმატში დღეს შეხვედრები უნგრეთისა და საქართველოს მთავრობის წევრებს შორის. პროფილური მინისტრები ხვდებოდნენ ერთმანეთს და მსჯელობდნენ კიდევ რა მიმართულებებით შეიძლება იყოს ნაპოვნი გადაკვეთის წერტილები და კიდევ უფრო მჭიდროდ როგორ შეიძლება გახდეს ეს თანამშრომლობები. უნდა ითქვას, რომ თავად სამიტი ამ დროისთვის არის დასრულებული, თუმცა ვიზიტი არ სრულდება, ხოლ პრემიერ-მინისტრს არაერთი მაღალი რანგის შეხვედრა აქვს კვლავ დაგეგმილი უნგრეთში, თუმცა რა ხდებოდა დღეს თავად სამიტის ფარგლებში, როგორი იყო ამ შემთხვევაში შეხვედრების, ასე ვთქვათ, შედეგები და რა აქცენტები გაკეთდა შეხვედრებზე, ეს ყველაფერი შეგიძლიათ უკვე ჩვენ სიუჟეტში ნახოთ. ბუდაპეშტის მთავარი სიმბოლო ბუდა სასახლე დღეს ქართული და უნგრული სიმბოლიკით მოირთო. ვიქტორ ორბანმა და მისი მთავრობის წევრებმა კოლეგებს საქართველოდან სწორედ ბუდა სასახლეში უმასპინძლეს. დახვედრის ოფიციალური ცერემონიალი სასულე ორკესტრისა და ცხენოსანი გვარდიის მონაწილეობით პომპეზური და საკმაოდ შთამბეჭდავი გამოდგა. გაჟღერდა საქართველოსა და უნგრეთის ეროვნული ჰიმნები, რის შემდეგაც მთავრობების წევრები მიესალმნენ ერთმანეთს. საქართველოს-უნგრეთის მთავრობათა შორის სამიტის ფარგლებში ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრები ერთმანეთს პირისპირ კიდევ ერთხელ შეხვდნენ. ამჯერად კარმელიტას სასახლეში, უნგრეთის პირველი პირის რეზიდენციაში პირისპირ შეხვედრამ საათზე მეტხანს გასტანა. ამის შემდეგ მთავრობების სრული შემადგენლობით უკვე ერთ მაგიდას მიუსხდნენ. საქართველოსა და უნგრეთს ბოლო დროს განსაკუთრებით მჭიდრო და ინტენსიური ურთიერთობები აქვთ. საერთო პოლიტიკურ ხედვებთან ერთად ქვეყნებს მნიშვნელოვანი სტრატეგიული პროექტები, მათ შორის შუა დერეფანი აკავშირებთ. უნგრეთს და საქართველოს შორის უფრო მჭიდრო და აქტიური ხდება ეკონომიკური თანამშრომლობაც. დღეს სწორედ ამ თანამშრომლობის მნიშვნელობას გაუსვეს ხაზი პრემიერ-მინისტრებმა მთავრობათა შორისი კომისიის სხდომის გახსნისას. ჩვენთვის არის სამაგალითო ჩვენი ლიდერობა, ის თუ როგორ უძღვებით ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელობის საქმეს, როგორ ზრუნავთ უნგრეთის და უნგრელი ხალხის ეროვნული ინტერესების დაცვაზე, უნგრეთის იდენტობის დაცვაზე. ეს ღირებულებითი ერთიანობა არის ის, რაც ვფიქრობთ აძლიერებს პარტნიორობას და მეგობრობას ჩვენს ქვეყნებს შორის და ჩვენს ხელისუფლებებს შორის. პირველ რიგში მადლობა იმისათვის, რომ მხარს უჭერთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს და ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე თქვენი განსაკუთრებული მხარდაჭერისთვის, როდესაც საქართველოს შეძლო კანდიდატის სტატუსის მიღება, ამაში თქვენი დამსახურება იყო განსაკუთრებული და დღესაც, როდესაც ვაგრძელებთ ჩვენს გზას ევროკავშირის მიმართულებით, თქვენს მხარდაჭერას ენიჭება, რა თქმა უნდა, ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და ქართული ხალხისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, ჩვენს ინტერესებშია, რომ ეს პოლიტიკური თანამშრომლობა კიდევ უფრო მეტად გავაღრმავოთ და განავითაროთ და რა თქმა უნდა სამიტის ფორმატით სამისათვის იძლევა ძალიან კარგ საშუალებას. მთავრობათა შორისი სამიტი მჭიდრო თანამშრომლობის ფორმატია. სულ 2-3 ქვეყანა, ვისთანაც ასეთი მეგობრული ურთიერთობები გვაქვს და ამ ფორმატში ვთანამშრომლობთ. ამ ფორმატში განვიხილავთ სხვადასხვა სამინისტროს შორის თანამშრომლობის საკითხებს და ეს არის იმის ნიშანი, რომ არა ცალკეული სამინისტროები, არამედ მთლიანად მთელი მთავრობა თანამშრომლობს ჩვენს მთავრობასთან. ეს არის იშვიათი მოვლენა ჩვენს პრაქტიკაში და მინდა ვთქვა, რომ საქართველოსთან თქვენთან თანამშრომლობა, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ უნგრეთი
უნგრელები პატივსცემენ ისტორიას და თქვენ გაქვთ საოცარი ისტორია. თქვენი ქრისტიანული ისტორია გაცილებით დიდია ვიდრე ჩვენი. ძალიან დიდი პატივია თქვენთან თანამშრომლობა, რამდენადაც ორივე ქვეყანას გვიყვარს თავისუფლება. მიყვარს სამშობლო, ვარ ჩემი ქვეყნით ამაყი. ასეთი ფრაზები უკვე სირცხვილად ითვლება დასავლეთში და აღარ გამოიყენება, მაგრამ ჩვენ მაინც გვიყვარს ამ სიტყვების თქმა და სიამოვნებით ვმასპინძლობთ სტუმრებს, რომლებსაც ასეთივე გრძნობები და სენტიმენტები გააჩნიათ ამ ფრაზების მიმართ. თქვენი ვიზიტი არის ჩვენთვის დიდი პრივილეგია იმ შედეგების გამო, რაც გაქვთ ქვეყანაში. ევროპული ეკონომიკა ახლა ძალიან ზიანდება. თუ ვინმეს აქვს 1%-ზე მეტი ეკონომიკური ზრდა, ეს არის დიდი მიღწევა. აქედან გამომდინარე, თქვენი 7%-იანი ზრდა არის galaktikuri მოვლენა. ვიცი რომ ეს ნამდვილად არის თქვენი ძალისხმევის უდიდესი შედეგი. ყოველთვის დიდი პატივია მოგესალმოთ და გიმასპინძლოთ უნგრეთში. უნგრეთი საქართველოს ევროპული მისწრაფების აქტიური მხარდამჭერია და მუდმივად მხარს უჭერს ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. დღეს სწორედ ამ მხარდაჭერისთვის გადაუხადა მადლობა უნგრელ კოლეგას თავდაცვის მინისტრმა შეხვედრაზე, რომელზეც ქვეყნებს შორის ამ სფეროში მზარდი თანამშრომლობის დინამიკას გაესვა ხაზი. პირველი შეხვედრა ჰქონდა უნგრელ კოლეგასთან ქვეყნის ახალ შინაგან საქმეთა მინისტრს. მხარეებმა სამართალდამცა უწყებებს შორის ნაყოფიერ თანამშრომლობას ხაზი გაუსვეს და სამომავლოდ სხვადასხვა მიმართულებებით ერთმანეთს გამოცდილების გაზიარება აღუთქვეს. ურთიერთგაგების დოკუმენტი გაფორმდა საქართველოსა და უნგრეთის იუსტიციის სამინისტროებს შორის, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით თანამშრომლობას ითვალისწინებს. პირველი ორქრივი შეხვედრა, რომელიც გავმართე, იყო შინაგან საქმეთა მინისტრთან. მე ის მოვიწვიე საქართველოში, რათა გავაცნოთ ის მიღწევები, რაც ამ ბოლო დროს აგვაქვს. ხაზი გაუსვიმ გარემოებას, რომ 2012 წლის შემდგომ არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, რომელიც შეეხებოდა პატიმრების უფლებების დარღვევას საქართველოს პენიტენციურ სისტემაში, რაც მათთვისაც ძალიან სასიამოვნო იყო და ერთგვარი სიურპრიზიც კი იყო. მე მას მოუთხე იმ წარმატებების შესახებ, რაც ქართულმა პენიტენციურმა სისტემამ განიცადა ბოლო წლების განმავლობაში. ვიზიტის ფარგლებში ორხრივ ფორმატში ჩვენ საუბარი ჰქონდა და შეხვედრა ჰქონდა ჩემს უნგრელ კოლეგასთან, ბატონ პინტერთან, რომელთანაც საუბარი ჰქონდა არსებული მემორანდუმებისა და შეთანხმებების ფარგლებში განხორციელებული თანამშრომლობის შედეგებზე, ასევე საუბარი ჰქონდა სამომავლო გეგმებზე, რომელიც შეეხებოდა პოლიციის ატაშების ინსტიტუტის გაძლიერებას, ორგანიზებულ დანაშაულს, კიბერუსაფრთხოებას და მიგრაციას. მთავრობათა შორის სამიტის ფარგლებში აღინიშნა ნაყოფიერი პარტნიორობა ჯანდაცვის სექტორში. ახალი მიმართულებები ჩნდება სოფლის მეურნეობის მიმართულებით. თანამშრომლობის მემორანდუმი, რომელსაც ხელი დღეს ორი ქვეყნის მინისტრებმა მოაწერეს, აგრარულ სექტორში ცოდნისა და გამოცდილების გაზიარებას ითვალისწინებს. სამიტის ფარგლებში ცალკე დღის წესრიგი ჰქონდათ ეკონომიკის მინისტრებს, რომლებიც შეთანხმდნენ, რომ უახლოეს ხანებში საქართველო უნგრეთიდან უფრო მეტ პირდაპირ ინვესტიციას დაელოდება. ჩვენ გვაქვს ორქრივი თანამშრომლობის სხვადასხვა ფორმატი და შეთანხმებები, რომელიც ამ სამიტიდან გამომდინარეობს, არსებობს განათლების, კულტურის, ეკონომიკური თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებით. თქვენ იცით, რომ მიმდინარე წელს ამოქმედა ინვესტიციების დაცვის ხელშეკრულება, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ვფიქრობ, რომ ეს კარგი წინაპირობაა იმის, რომ უნგრეთიდან საქართველოში უკვე დაიწყოს ინვესტიციების განხორციელება და ასევე ვითანამშრომლებთ, რა თქმა უნდა, ტრანსპორტის და გადაზიდვის სფეროებში. დაურად არის გაწერილი, რა მიმართულებებით შეიძლება ვითანამშრომლოთ. ეს არის დაწყებული ადგილწარმოშობის ბრენდებიდან დაწყებული, როგორც აქ უნგარიკუმი არის ასეთი უნგრეთის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბრენდი. აქ თუ როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობის პროდუქტებში გამოყენებული იყოს ეს ბრენდი, ისე რომ ამავდროულად მოხდეს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესი სოფლის მეურნეობის მიმართულებით და არ დაიკარგოს ის უნიკალურობა, რომელიც ქართულ პროდუქციასთან ახლავს. სამიტი საინტერესო შედეგით დასრულდება ქართველი სტუდენტებისთვის, რომლებსაც სულ მალე შესაძლებლობა ექნებათ უნგრეთთან ახალი გაცვლითი პროგრამებით ისარგებლონ. სიახლეები იქნება კულტურის სფეროშიც. საქართველოში უნგრული მხარის დახმარებით გაიხსნება მიხაი ზიჩის გამოფენა. 2026 წლისთვის კი მომზადდება საქართველო-უნგრეთის კულტურის დღეები. ახალი შესაძლებლობები გაჩნდება სპორტული მიმართულებით. კიდევ ერთი მემორანდუმი დღეს სამიტის ფარგლებში სწორედ სპორტული მიმართულებით თანამშრომლობის გაფართოების თემაზეც გაფორმდა. ჩვენ მათი გამოცდილება აუცილებლად გასაზიარებელი გვაქვს და ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ახლა მომავალში განსაკუთრებულად წყალბურთში, მაცურის ნაწილში ახლა მომავალში გავცდით მწვრთნელებს, რომლებიც გადაემზადებიან, რომლებიც მომზადებენ ჩვენ სპორტსმენებს და დარწმუნებულობა ახლა მომავალში
დიდი გარეგნული ნაბიჯი იქნება ქართულ-უნგრულ ურთიერთობებში. ძალიან ბევრი კარგი იდეა და შემოთავაზება მივიღეთ, მათ შორის სხვადასხვა ელექტრონული პლატფორმის თუ გამოცდილების გაზიარებასთან დაკავშირებით, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან სასარგებლო და ბევრის კარგის მომტანი იქნება ჩვენი საგამონათლებლო სისტემისთვის, ასევე უნდა ვთქვა, რომ ძალიან მოეწონათ ჩვენს მიერ დანერგილი ისკულის, და მასწავლებლების ისახლის პლატფორმა, რომლის პრეზენტაციაც, ასე ვთქვათ, ჩვენ გავუმართეთ. საქართველო-უნგრეთის სამთავრობო სამიტი და მთავრობათაშორისი კომისიის სხდომა, რომელსაც ამჯერად ბუდაპეშტი მასპინძლობს, უკვე მეორედ იმართება. ასეთი მასშტაბის პირველ შეხვედრას პირველად საქართველომ 2023 წელს თელავში უმასპინძლა. ორ ქვეყანას შორის არსებობს სტრატეგიული პარტნიორობის დეკლარაციას. ეს სტრატეგიული პარტნიორობა არაერთ სფეროში ვლინდება, მათ შორის უნგრეთის მხარდაჭერაში ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე.